ნელიკო შენ არაფერი გაგიგია? რა უნდა დამეგობრო ფროტინი? მადრე თუ გვიან მაინც მოხდებოდა. ისედაც რომ დაახენრი ცხოვრება. ახლა ეგ გამაკლია ელიკო დავმარხე. მაშინა ვიღოთ და გადავაგდოთ ნაგავში. ან ძაღლებს მიუყოთ. ერთი წელი ხომ იყოთ. შვილიშვილის ნომერი უნდა მქონდეს სადღაც. Кетели იყო შენი დაბრუნება. ვრცელია ცოტა კი დაგაგვიანდა, მაგრამ ჟობს გვიან ანდრე არასდროს. შეგიძლია დამარხო? რა? დამარხო, თუ მკვდარ. Редактор субтитров А.Семкин Корректор А.Егорова.